საქართველოს საინვესტიციო გარემოს გაცნობის მიზნით, ბათუმში 200-მდე უცხოელი და ადგილობრივი ბიზნესმენი შეიკრიბა. ძირითადი მიმართულებები, რომლითაც უცხოელი ინვესტორები ინტერესდებიან, ტურისტული და სამშენებლო სექტორებია. საქართველოს ეკონომიკის სამინისტროში იმედოვნებენ, რომ ფორუმის შემდეგ ქვეყანაში ბიზნეს საქმიანობის წამოწყების მსურველთა რაოდენობა გაიზრდება. Უცხოელი და ადგილობრივი ბიზნესმენებისათვის რეგიონის საინვესტიციო გარემოსა და საპრივატიზაციო პროექტების გაცნობის მიზნით ბათუმი პირველ საერთაშორისო საინვესტიციო ფორუმს მასპინძლობს. ფორუმის პირველ დღეს მონაწილეებმა ლიბერალური საინვესტიციო გარემოს წარმოების ხელშეწყობის და სამართლის უზენაესობის მხრივ განხორციელებულ ცვლილებებზე იმსჯელეს. მსგავსი ფორუმები არის უმნიშვნელოვანესი, რადგან სწორედ ამ ფორუმებზე ხდება ინფორმაციის მიღება უკვე ადგილობრივ დონეზე. ასევე ხდება შეხვედრები, B2B შეხვედრები კერძო კომპანიებთან, თვითონ უცხოელი ინვესტორები ისმენენ იმ კომპანიების გამოცდილებას, ვინც უკვე ჩვენს ქვეყანაში არსებობს და მათ პირად გამოცდილებას ისმენენ, თუ რამდენად წარმატებულად ახორციელებენ საქმიანობას ჩვენს ქვეყანაში, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის და ასევე თვითონ კონკრეტულად ადგილზე ნახონ ის რა თუ რა საინვესტიციო გარემო არის, თუ რა პირობები არის და კონკრეტულ სექტორებზე უფრო ღრმად შეისწავლონ ინფორმაცია. ფორუმ საერთაშორისო ინვესტორთა ასოციაციისა და კერძო კომპანიის წარმომადგენლები ესწრებოდნენ, რომლებმაც საკუთარი კომპანიების მაგალითზე რეგიონში ბიზნესის ხელშეწყობის მხრივ არსებულ პირობებზეც ისაუბრეს. ინვესტორი რომ საქართველოს შემოვა და რაღაც იმესე გააკეთებს, ბიოში კანონი საქართველოს სფერო. ეს უკვე არის საქართველოში და მეორე როგორც გითხარით ახალი ევროკავშირის ხელშეკრულება, ასოციაციის ხელშეკრულება ძალიან წინ წასვლა იქნება საქართველოს. მე როგორც მიეკავს ბევრი ინვესტორები რომ ქარხანა გააკეთონ საქართველოში და აქედან მათიენ ჯორჯი ეტიკეტი გააგზავნონ საკონელი ევროპაში. ფორუმში 7 ქვეყნის წარმომადგენელი მონაწილეობდა. სტუმართა უმეტესობა რეგიონში ტურიზმის განვითარების პოტენციალითა და მშენებლობის მხრივ არსებული მდგომარეობით დაინტერესდა. გასაოცარი შთაბეჭდილება მოახდინა ჩემზე ბათუმმა. ამ ქალაქს დიდი საინვესტიციო პოტენციალი აქვს, განსაკუთრებით ტურიზმის ინდუსტრიაში. დავინტერესდებოდი აგროკულტურით, მაგალითად ღვინის ტურიზმით. ქართული ღვინო ხომ ძალიან გამორჩეულია. საქართველოს ეკონომიკის მინისტრის მოადგილის განმარტებით, ინვესტიციების რაოდენობა წინა წლის ორი კვარტლის მონაცემებთან შედარებით გაზრდილია. ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროში იმედოვნებენ, რომ ფორუმის შემდეგ საქართველოსი კიდევ უფრო მეტი ინვესტორი დაინტერესდება. აღნიშნული ფორუმის შემდეგ უშუალოდ გამოირჩევა დაინტერესებული ქვეყნები, სადაც უკვე ამ ქვეყნებში მოხდება მსგავსი პრეზენტაციების ჩატარება და შესაბამისად უკვე მათ ქვეყანაში მიმოწვით აღნიშნული შესახებ ინფორმაცია, სადაც უკვე მასშტაბურად იქნება წარმოდგენილი. უახლოესი რაც იგეგმება, ეს იქნება აზერბაიჯანში, ბაქოში გაკეთება, სადაც ჩვენი ბოლო ვიზიტი ედგვართ ამასაც უკავშირდებოდა. საინვესტიციო ფორუმის მონაწილეები ხვალ რეგიონში მიმდინარე საინვესტიციო პროექტებს ადგილზე გასვლით გაეცნობიან.